მოგესალმებით. დღეს ვამზადებთ გარგრის ჩიზკეიქს. თუ გსურთ ეს რეცეპტი, გამომყევით და ერთად მოვამზადოთ. 300 გრამი ორცხობილა დავაჩოფეროთ. დავუმატოთ 120 გრამი დარბილებული კარაქი. გადავიტანოთ ყალიბში. შევდგათ მაცივარში. 250 გრამი ცივი ნაღები. ნაღებს უნდა ეწეროს ვაიპინგ კრემ. ნახეთ, ეს ითქვიფება. თუ არ აწერია ვაიპინგ კრემ, მაშინ უნდა იყოს 35%-იანი. დაბალ პროცენტობის არა ეთქვიფება, მეგობრებო. დავამატოთ 360 გრამი კრემ ყველი. 150 გრამი შესქელებული რძე. შესქელებული რძე შეგიძლიათ შეცვალოთ შაქრის პუდრით. ავთქვიფოთ მიქსერით. ვთქვევთ დაბალ სიჩქარეზე. თავიდან ვიწყებთ თქვეფას დაბალ სიჩქარეზე, შემდეგ ვუმატებთ ნელ-ნელა სიჩქარეს. აი, ნახეთ. მზად არის უკვე. ჰაეროვანი კრემი გამოვიდა. 250 გრამ გარგარს მოვაცალოთ კანი. ეს გავთავოთ, ნახეთ. მოვიღოთ ქორკადად, მერე შემდეგ დავჭრათ წვრილად. აფუებული ჟელატინი გადავიტანოთ გაზზე და გავაცხელოთ. ჟელატინი არის 10 გრამი. უნდა გაცხელდეს და არ უნდა ადუღდეს. დავუმატოთ დაჭრილი გარგარი, ვანილი, დავუმატოთ ჟელატინი და სწრაფად გადაურიოთ. და დავიტანოთ ფორმაში. და დავანაწილოთ კარგად. შევდგათ მაცივარში. 500 გრამი გარგარი გადავიტანოთ ქვაბში. 80 გრამი შაქარი. დავდგათ დაბალ ცეცხლზე და მოვადუღოთ კონფი. წყალშივე დავუმატოთ აფუებული ჟელატინი. სწრაფად რომ შეგრილდეს, გადავიტანოთ სხვა ჯამში. შევდგათ მაცივარში ჟელის გამყარებამდე.
გამოიწერეთ ჩემი არხი ლიკას რეცეპტები.